Crypto bazarze aghmavali trendia mimdinare kviris ganmalobashi Bitcoin-is pasma 64000 dollars miaghtsia kriptovalutis sabazro kapitalizatsia ki 1 trilion 230 miliard dollars gadatsda rats 2021 tsilis shemdeg dafiksirebuli maksimaluri machvenebelia da 1 kvirian periodchi 21%-ian zrdas tsarmoadgens. Ethereum-is pasma 3500 dollars sheadgina misma sabazro shepasebam ki 417 miliardi dollari. Am shemtkhovashi zrdis machvenebeli 15%-s aghtsevs. Kriptoaktivebis gadzvireba რამდენიმე ფაქტორით აგამპირობებული, მათ შორის უმნიშვნელოვანესი კი ბიტკოინის ჰალვინგის მოახლოება, ანუ მოვლენის, რომლის შემდეგ ბიტკოინის გაუმუშავება განახორდება. მომდენო ჰალვინგი მიმდინარე წლის აპრილშია დაგეგმილი და თავად ეს ფაქტი მარტივ ეკონომიკურ პრინციპს ეფუძნება, ანუ ჰალვინგის შემდეგ ბიტკოინის გაუმუშავება რთულდება, ხოლო თავად კრიპტოვალუტა უფრო მოთხოვნადი ხდება. თან ჰალვინგის შემდეგ ისტორიულად ბიტკოინის ფასი მკვეთრად იზრდება. ჰალვინგთან ერთად ფასზე გავლენას ახდენს ამერიკული ინდექსების ზრდაც. Ქვეყანაში ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი ნარჩუნდება, თუმცა როგორც თვიურ, ისე წლიურ ჭრილში იანვარში ზრდის ტემპი შენელებულია. Საქსატის ცნობით კლების ტენდენცია ვაჭრობის, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობებისა და დამამუშავებელი მრეწველობის სექტორებში დაფიქსირდა. Იანვარში ქონებრივი აირის იმპორტის მოცულობა 15%-ით არის შემცირებული. 2024 წლის იანვარში წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 54%-ით არის შემცირებული ფეროსილიკონ მანგანუმის ექსპორტის მოცულობა. ქვეყნების მიხედვით შემცირება ძირითადად რუსეთის ფედერაციაზე მოდის. მიმდინარე წლის იანვარში წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით დაახლოებით 16%-ით შემცირდა აზოტოვანი სასუქების ექსპორტის მოცულობა. Ძირითად ლითონებში კლება კი უმეტესად ფეროსილიკონ მანგანუმის ექსპორტის მოცულობის შემცირებასთან არის დაკავშირებული. საქართველოს მთავრობის მიზანია, რომ ხელი შეუწყოს ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპების შენარჩუნებას და ის ტენდენცია, რომელიც ბოლო წლებში ქონდა, შევინარჩუნოთ და უფრო გავაძლიეროთ ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. Ამ მიმართულებით არაერთი აქტივობა არის დაგეგმილი, მათ შორის ჩვენი მიზანია, რომ უფრო ეფექტიანი გავხადოთ სახელმწიფო პროგრამები და უფრო მეტად მორგებული გავხადოთ კერძო სექტორის საჭიროებებზე. ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობა საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს, რათა კიდევ უფრო მიზნობრივი გახდეს კერძო სექტორის ხელშეწყობი ღონისძიებები. Უკვე ორი წელია, რაც ფეროშენადნობების ექსპორტზე გატანა შეფერხებულია. კლება ფასების კუთხითაც. კერძო სექტორში აცხადებენ, რომ წითელ ზღვაში მიმდინარე პროცესების ფონზე ფასები გაიზარდა, თუმცა მოთხოვნა კვლავ დაბალია. ბიზნესი ვარაუდობს, რომ ვითარება ზაფხულისკენ გამოსწორდება. მარტში გახდება ორი წელი, რაც სექტორში კრიზისია. ამ წლის დასაწყისში ფასებმა მცირე მოიმატა, თუმცა ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვა მთელი სიმძლავრეებით ამუშავდეს ქარხნები და კრიზისის დასრულებულად გამოაცხადოთ. ჩინეთში ფასი არ შეცვლილა, ამერიკის შეერთებულ შტატებში ფასი არ შეცვლილა და თქვათ იგივე წითელ ზღვაში მიმდინარე მოვლენები თუ შეწყდა კომპლექტი თუ ამოწურულ იქნა, ჩვეულებრივად იმოძრავებს საზღვაო ტრანსპორტი და ანუ ფასი ისევ დაეცა. Მეტად პოზიტიური შეფასებები აქვს საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში, სადაც არ გამორიცხავენ, რომ წელს ეკონომიკური ზრდა მაღალი იქნება. მსხვილი ბიზნეს გაერთიანების აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ მაღალი ზრდა იმ შემთხვევაში დაფიქსირდება, თუ პროდუქციის წარმოება 2021-2022 წლების მაჩვენებელს დაუბრუნდება, ექსპორტი კი გაიზრდება. რასაც უყურებთ შარშა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა ისეთ სექტორებში, როგორიც არის ტრანსპორტი და ლოჯისტიკა, ისეთი როგორიც არის მაგალითად განათლება, ისეთი როგორიც არის IT სექტორი და მაგრამ მეორის მხრივ იყო პრობლემები წარმოების და საექსპორტო მიმართულებით, იმიტომ რომ ძრო სოფლიო ბაზარებზე, გარკვეულ ნედლეულებზე ფასი მნიშვნელოვნად დაეცა და ამან გამოიწვია ძალიან მნიშვნელოვანი შეფერხება ძალიან სტრატეგიულად მნიშვნელოვან საწარმოებში, რომელიც საქართველოს წარმოადგენს. კარგია, რომ იანვრიდან ვატყობთ, რომ გარკვეული ამოძრავება ამ მხრივ არის, რეალური ასე ვთქვათ სექტორი და წარმოებაც ნელა ამოიქოქება და იმ მაჩვენებლებს დაუბრუნდება, რაც შეიძლება 21-22 წლებში იყო. მე ვფიქრობ, რომ ზრდა იქნება ძალიან შთაბეჭდავი. ეკონომისტების ნაწილი ელის, რომ წელს ეკონომიკური ზრდა კიდევ უფრო შენელდება. PMCG თებერვლის მაკრომიმოხილვაში ამბობს, რომ საქართველო ტრადიციულ ნელი ზრდის ტემპს უბრუნდება. მთავარ მიზეზად რუსეთის ერთჯერადი ფაქტორების შემცირება სახელდება. ორგანიზაცია ელის, რომ წელს ეკონომიკა 5.2%-ით გაიზრდება. ექსპორტისა და იმპორტის ზრდის პროგნოზი კი წინა წელთან შედარებით შემცირებულია. რუსეთის ეგრეთ წოდებული ერთჯერადი ფაქტორები შემცირდა და ასევე იმიგრაცია გაიზარდა საქართველოდან და საქართველოს ტოვებენ რუსი მიგრანტები.
შესაბამისად ველოდებით რომ ის ფაქტორები, რაც 2022 წელს და 2023 წელს იწევდა ეკონომიკის ასეთ მაღალ ზრდას შემცირდება 2024 წლისთვის, რომ ის ბაზარი უნდა იყოს მაქსიმალურად ღია და ნაკლებად მჭიდრო, ასევე რაც შეეხება საერთაშორისო ვაჭრობას, არ უნდა შევიზღუდოთ დაუშვათ კონკრეტული სავაჭრო პარტნიორებით და უნდა ინკლუზიური მართვა უნდა მოახდინოთ. 6.5%-იან ზრდას ელის წელს TBC კაპიტალი. ანალიტიკური ორგანიზაციის მთავარი ეკონომისტი იან რიზდისტემს აფასებს და ამბობს, რომ ეკონომიკური ზრდა ნორმალიზდება, რადგან მიგრანტების ეფექტი იწურება. ოთარ ნადარაიას თქმით, რუსეთის ერჯერადი გავლენის შემცირებას სხვა ფაქტორები აბალანსებს. ის მიგრაციის ეტაპობრივი შემცირება, რაც დაწყებულია და უზრუნო ეკონომიკის ბაზარზეც ჩანს ხომ და ჩვენ პუბლიკაციებშიც არის TBC-ის არხებით დანახარჯებზე საბალათე დანახარჯზე დაყნობით, ფიქრობთ, რომ გაგრძელდება. Ну, დაახლოებით 20%-იანი პლება 25% უფრო ზუსტად გვაქვს აქ ჩადებული. Тут სხვა ფაქტორები ამას აბალანსებს. Ამ თვეებშიც, როცა ჩვენ ხედავთ გაგრძელდება პლება მიგრაციის ეფექტს, წმინდა საუკეთესო შემოდინებები არ ცირდება რეალურად, იმიტომ რომ სხვა ფაქტორების კომბინაცია ამას აბალანსებს. Saksadis monatsmebit gasultvashi akhlad registrirebul sazarmota raudnoba shemtsirda mishlovna da shemtsirebuli rogorc eksporti ise importi. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი 2024-ის მიხედვით საქართველოს რეიტინგში 3 პოზიციით დაწინაურდა და 184 ქვეყანას შორის 22 პოზიცია დაიკავა. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის მიხედვით საქართველოს 68.4 ქულას ფლობს და მსოფლიოს 184 ქვეყანას შორის 32 პოზიციაზეა ზომიერად თავისუფალი სტატუსით, ხოლო ევროპის რეგიონის 54 ქვეყანას შორის 19 პოზიციას იკავებს. საქართველოს საერთო ქულა აღემატება როგორც რეგიონის 67.2 კულა ისე მსოფლიოს საშუალო კულას 58.6 კულა. საქართველოს რეიტინგში უსწრებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს: სლოვაკეთი, ხორვატია, პოლონეთი, სლოვენია, ბელგია, მალტა, რუმინეთი, ესპანეთი, საფრანგეთი, უნგრეთი, იტალია, საბერძნეთი და ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონე 7 სახელმწიფო. Heritage Foundation-ის შეფასებაში აღნიშნულია, რომ მიუხედავად რთული გარე და პოლიტიკური გარემოსი, საქართველოს ეკონომიკა საკმაოდ კარგად მუშაობს პოლიტიკის ძირითად სფეროებში. განხორციელდა რეფორმები მარეგულირებელი ეფექტურობის გაზრდის მიზნით და შენარჩუნებულია ღია ბაზრის პოლიტიკა დაბალ საგადასახადო განაკვეთებთან ერთად. ეკონომიკა მაჩვენა გამძლეობის მაღალი დონე. აღსანიშნავია, რომ ევროპის 52 ქვეყანაში ჩვენ ვართ 19 ადგილზე, მათ შორის ევროკავშირის 7 ქვეყანას უსწრებთ და კანდიდატ ქვეყნებს ყველას უსწრებთ. საქართველოში ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის გაუმჯობესება გამოიწვია რამდენიმე ფაქტორმა, ეს არის მთავრობის კეთილი ინდიცირება, ამ მიმართულებითაც ფასდება, კანონის უზენაესობის მიმართულებით ფასდება ეს ინდექსი, ზოგადად 12 ინდიკატორია და ფაქტიურად ყველა მიმართულებით ჩვენ მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს. 2023 წლის დასაწყისში საქართველოს მთავრობა შეეცადა მიიღო კანონი უცხოელი აგენტების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვნად შეელახავდა გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებას. ამის შესახებ აღნიშნულია Freedom House-ის ყოველწლიურ ანგარიშში თავისუფლება მსოფლიოში. დოკუმენტის იმ ნაწილში, რომელიც ევრაზიის რეგიონს ეხება, აღნიშნულია, რომ რეგიონის მასშტაბით რეპრესიული მთავრობები მიხვდნენ მოსკოვის მაგალითს და საზოგადოება შესთავაზეს ან მიიღეს კანონები, რომლებიც დამოუკიდებელ მედია საშუალებებსა და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს უცხოურ აგენტებად აცხადებენ. 2023 წლის დასაწყისში საქართველოს მთავრობა შეეცადა მიიღო უცხოელი აგენტების შესახებ კანონის საკუთარი ვერსია, რომელიც მნიშვნელოვნად შეელახავდა გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლების პრინციპებს. ოპონენტების მასიური საჯარო დემონსტრაციების შემდეგ კანონპროექტის ანულირება მოხდა, თუმცა მართველი პარტიის დეპუტატებმა აღნიშნეს, რომ კანონმდებლობა შესაძლოა ხელახლა წარადგინონ საჯარო კონსულტაციების შემდეგ აღნიშნული ანგარიში. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და მის დაქვემდებარებაში არსებულ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებში 11 მრჩეველია დასაქმებული. აღნიშნული ინფორმაცია უწყებიდან აღმოთხოვილი. BMG-მ საჯარო ინფორმაციის ფარგლებში უწყებისგან გამოითხოვა მრჩევლების პოზიციაზე დასაქმებულ პირთა ვინაობა, განათლება, სამუშაო გამოცდილება, მათი მუშაობის ეფექტიანობის საზომი კრიტერიუმები, შრომის ანაზღაურების ოდენობაც, მაგრამ ეს ინფორმაცია არ მოგვეწოდეს და მხოლოდ მათი სამუშაო აღწერილობები მოგვწერეს. საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 54 მუხლისა და პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ საქართველოს კანონის მე-5 მუხლის ა პუნქტის მოთხოვნათა გათვალისწინებით მოკლებული ვართ საშუალებას მოგაწოდოთ აღნიშნული ინფორმაცია აცხადებენ სამინისტროში. როგორც ირკვევა, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრს ორი მრჩეველი ყავს. მრჩეველის პოზიციაზე დასაქმებული პირების უფლებამოსილება ითვალისწინებს დარგობრივი მიმართულებების განვითარების ეფექტიანი სქემებისა და მიდგომების განსაზღვრის პროცესში მონაწილეობას, მოგწერეს სამინისტროდან. რაოდენობრივად საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და მისი დაქვემდებარებ
კონსერვაში არსებული სიპებში მრჩეველების რაოდენობა ასე ნაწილდება. გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი 2 მრჩეველი, ეროვნული სატყეო სააგენტო 2 მრჩეველი, გარემოს ეროვნული სააგენტო 3 მრჩეველი, გარემოსდაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი 1 მრჩეველი, ღვინის ეროვნული სააგენტო 3 მრჩეველი. სამინისტროს სხვა სიპებში მრჩეველი არ ყავთ ან მრჩეველის პოზიცია არ არსებობს, გარდა სურსათის ეროვნული სააგენტოსი, სადაც მრჩეველის პოსტი ვაკანტურია. 1 მაისიდან რუსეთში იმპორტირებულ ღვინოზე აქციზი 3-ჯერ იზრდება. დადგენილებას ხელს რუსეთის პრეზიდენტი აწერს. ცვლილებების შემდეგ ღვინის ექსპორტიორებს რუსეთში 1 ლიტრი ღვინის რეალიზაციისთვის ლარის ნაცვლად 3 ლარის გადახდა მოუწევთ. აქციზი ზრდა წესით მომდევნო წლებშიც უნდა გაგრძელდეს. ღვინის ექსპორტიორები ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება პირველ ეტაპზე რუსეთის ბაზარზე ქართულ ღვინოზე მოთხოვნა შეამცირებს, რადგან მეღვინეებს ფასის გაზრდა მოუწევთ. დუგლაძის ღვინის კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ მათი ექსპორტის 68% რუსეთის ბაზარზე მოდის. თუმცა მოთხოვნის შემცირების დაბალანსება სხვა ქვეყნების ხარჯზე მოხდება და ეს მათთვის ძიმე დარტყმა არ იქნება. Bani mărto vreun rusesc seara vor ceva bine bun. Sâmbătă haroari, rob, masla e greu obțes, magram esim asta niște sub care companie vi mag care și dau ex servis. Ce am zătvar să pola naivi, mă vor ne vizi și vitor gauli vi suba gheșel orice sâmbătă. Ei bune bivian, ce am si am zătvar cu obțes, magram esim asta niște sub. Cine a făcut lepa? Dacă s-a udat ღვინის ეროვნული სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელი და კომპანია მხოლოდ კარგი ღვინოების დამფუძნებელი გვიხსნის, რომ რუსეთის მხრიდან აქციზის გაზრდა განსაკუთრებით იმ კომპანიებს დააზარალებს, რომლებიც რუსეთის ბაზარზე ღვინოს დაბალ საფასო კატეგორიაში, ხშირ შემთხვევაში აქციზის ღირებულებაზე იაფადაც კი ღირდიან. ვასილ მანაგაძის თქმით, ეს კიდევ ერთი მაგალითია, თუ რატომ უნდა ეძიონ ქართველმა მეღვინეებმა გასაღების ახალი და სტაბილური ბაზრები. Ari produsi romanici dolara, dolaros, ahlevit, am safasul segmenti gadi, sakartvelo, da, da, asta cu relia, ahela, akcizis, srta, matus, gardului, dar mai ikneba. Ravdina tes, zogadat, tarks, șeheba, asta cu relia, ce ne odihnuie, arăiesc că conia, da, este problema rusetan, da, amitom ce ne. Ჩვენი მიზანი არის ყოველთვის რომ რაღაცა სათადარიგო გეგმა ყოველთვის ჰქონდეს, რომ ამხელა დამოკიდებულება რუსეთზე არ ჰქონდეს, თუ არ ხდები 75-80%-ამდე არის ახლა ჩვენი ექსპორტის წილი რუსეთზე, ამდენად ეს პრობლემა ისევ პრობლემად რჩება რა, ალტერნატიული ბაზრები აუცილებლად მოძიებული უნდა იქნეს. ეს არის მოჯადოებული წრე, ამბობს სომელიე შალვა ხეცურიანი. მისი თქმით, იმისთვის რომ ახალი ბაზრების ათვისება მოხდეს, ქართული ღვინის ცნობადობის და სანდოობის გაზრდა მნიშვნელოვანია. ხეცურიანი ამბობს, რომ ამ ნაწილში ძალიან დიდი პერსპექტივა არსებობს ამერიკის ბაზართან მიმართებით, სადაც მაღალი კონკურენცია, რომელსაც მომზადებულები უნდა შევხვდეთ. Უნდა ვიფიქროთ ხვალინდელ დღეზე და უნდა გავაკეთოთ ვიდროები, თუ თათის შიდა წესების რეგულაცია, მოვახდინოთ ქვედახევის კლასიფიკაცია. Შევქმნათ გარკვეული სანდოობა, აი მაშინ შევძლებთ ჩვენ რომ დასაგები ვიყოთ ყველასთვის და მაშინ შევძლებთ უკვე ამ კომუნიკაციაში გავიმარჯვოთ. დღეს ვთქვათ რთული ამისგან, ეხა ძალიან რბილად ვთქვათ რთული, იმიტომ რომ ჩვენ დაცულ აქტი წარმოშობის დასახელების ღვინოებში ჩვენ მთლიანად პოსტსაბჭოთა ბაზრისთვის არსებობს დღეს სამწუხაროდ ესე. და ჩვენ კიდევ არც საავტორო ღვინოების ქვეყანა, რაც ცუდი არ არის, მაგრამ მხოლოდ საავტორო ღვინოების ქვეყანა ვერ ვიქნებით პრემიალურ სეგმენტში. ქართული ღვინის მთავარი საექსპორტო ბაზარი დღესაც რუსეთია. 2023 წელს ღვინის ექსპორტის თითქმის 66% ჩრდილოელ მეზობელზე მოდიოდა. საქართველომ გასულ წელს ღვინის ექსპორტით 259 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც 2022 წლის შესაბამის მაჩვენებელს მცირედით 2.6%-ით აღემატებოდა. შედეგად მთლიან ექსპორტში ღვინის ნატურალური ღვინოების წილმა 4.3%-ი შეადგინა და მან ექსპორტირებული საქონლის რეიტინგში მეოთხე ადგილი დაიკავა. თბილისში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის კონფერენცია გაიმართება, რომელსაც მთავრობის წარმომადგენლები, მათ შორის პრემიერ-მინისტრის დაესწრება. პრესკონფერენციაზე ბიზნეს ასოციაცია წარადგენს BAG-ის ინდექსის ბოლო 4 წლის ტრენდებს, ასევე გალთენ ტაგარტი წარმოადგენს მაკროეკონომიკურ ანგარიშს, განიხილავენ საქართველოს ეკონომიკისა და სწრაფად მზარდი სექტორების პერსპექტივებს. დღის წესრიგით გათვალისწინებულია პანელური დისკუსია მაკროეკონომიკური მდგომარეობისა და პერსპექტივების თაობაზე, რომელშიც მთავრობის წევრები და ბიზნესის წარმომადგენლებიც მიიღებენ მონაწილეობას.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია. ამ კონფერენციაზე ხდება ერთის მხრივ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინდექსის წარდგენა, BAG ინდექსის წარდგენა და ჩვენ ამას განვიხილავთ წლების ჩვილში უკვე 2019 წლიდან დღემდე ამ 4-5 წლის მონაცემებით რა ტენდენციები. დასასრულს იქნება ორი პანელური დისკუსია, ერთზე იქნება მაკროეკონომიკა საუბარი, სადაც ძალიან მაღალი წარუმატებლობა იქნება თარომის წევრებისა და შესაბამისად ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი იქნება წარმოდგენილი. მეორე პანელი იქნება უკვე სექტორული, სადაც სექტორულად გამორჩეული, თქვა სექტორებში გამორჩეული ადამიანები იმ სექტორის მიხედვით ცირედ მიმოხილვას გააკეთებენ და თავის მოსაზრებებს გაგვაცნობენ. საქართველოს პრემიერის და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებების სულისკვეთება არის ერთიანი, რომ ძალიან დიდი სივრცე არსებობს იმისთვის, რომ ურთიერთობები გავაღრმავოთ და ორივე მხრიდან არსებობს მძაობა, რომ ურთიერთობების შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ. ამის შესახებ BMG-დან ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილმა დესპანმა და ლინეიტის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა. მისი თქმით, ელჩმა რამდენიმე პრიორიტეტზე ისაუბრა, მათ შორის შუა დერეფანზე, რომელშიც ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნია გრძელვადიანი ინტერესი და აქ საქართველოს როლს ხედავენ, როგორც ძალიან მნიშვნელოვანს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი დესპანი მიიჩნევს, რომ საქართველომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან დიალოგის პლატფორმები უნდა გააქტიუროს, რომლის ფარგლებში COVID პანდემიის შემდეგ შეჩერებული შეხვედრები უნდა განახლდეს. სწორედ ეს პლატფორმები მისცემს საშუალებას მხარეებს შეაჯამონ სხვადასხვა აქტუალური საკითხები, მათ შორის ფოლადის ინდუსტრიის მიმართულებით იმპორტის ტარიფის გაუქმება და სხვა. ქალბატონელოც ეს გამოსვლას რომ მოусმინე, მგონი მან პრიორიტეტების კუთხითაც რამდენიმე პრიორიტეტებზე ისაუბრა, მათ შორის შუა დერეფანზე, რომელსაც ამერიკას გააჩნია გრძელვადიანი ინტერესი და ამ გრძელვადიან ინტერესში საქართველოს როლს ხედავენ, როგორც ძალიან მნიშვნელოვანს. თქვენ ალბათ იცით, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ქარტის ფარგლებში ყოველ წელს მუდმივად ტარდება სამუშაო ჯგუფების შეხვედრები. ძალიან მაღალ დონეზე. ასევე ჩვენ შორის არსებობს ესეთი პლატფორმა სავაჭრო, ცა სავაჭრო დიალოგი ქვია, რომელსაც ასევე ამერიკის სავაჭრო წარმომადგენელთან ერთად განვიხილავთ სავაჭრო საკითხებს. ამ პლატფორმების ფარგლებში ბოლო წლების განმავლობაში შეხვედრები არ ჩატარებულა COVID-ის შემდგომ. მე მიმაჩნია, რომ ამ პლატფორმების განახლება და ამ პლატფორმების ფარგლებში ყველა ახალი პროდუქტების წამოწევა და დისკუსია იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი ჩვენი ურთიერთობის გაღრმავების. მისცემს დიპლომატებს ორივე ქვეყნიდან საშუალებას, რომ შეაჯამონ ბევრი პროექტი, ბევრი საკითხი და გარკვეულ მიმართულებით წინ წაწიონ ეს პოლიტიკა. წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ უახლოეს პერიოდში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე საუბარი წამოიწყოს. ამის შესახებ BMG-დან ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილმა დესპანმა და ლინეიტის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა. გიორგი ციკოლია მიიჩნევს, რომ მთავარი შემაფერხებელი ამ კუთხით თავად ვაშინგტონში არსებული განწყობებია და ამ დროისათვის ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული, როგორი უნდა იყოს ამერიკის შეერთებულ შტატების მსოფლიო სავაჭრო პოლიტიკა. მოლოდინი ოდნავ შეიცვალოს. მე წარმოუდგენლად მიმაჩნია თქვენს, რომ საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკება შეერთებულ შტატებმა დღეს ან ხოლმე ან რაღაც უახლოეს პერიოდში წამოიწყოს. და აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ საქართველოსთან მიმართებაში რაღაც ცუდი ან თქვა ცუდი დამოკიდებულება ან ინტერესი არ არის დიდი. არა, სავაჭრო პოლიტიკა იმდენად მნიშვნელოვანი პოლიტიკური თემა არის ვაშინგტონისთვის, რომ ცალკეულ ქვეყანასთან თუნდაც მაგალითად შემიძლია მოგიყვანოთ ბრიტანეთთან წლები არის ეს პროცესი შეჩერებული არის. დიდ ქვეყნებთანაც პროცესი არის გარკვეულ წელს შეჩერებული, რადგან ბევრი რამ არის შიგნით, რაც ბოლომდე არ არის სავაჭრო პოლიტიკასთან მიმართებაში ჩამოყალიბებული, თუ რა უნდა იყოს სოფლიო მასშტაბით სავაჭრო ამერიკის შეერთებულ შტატების სავაჭრო პოლიტიკა. და რა თქმა უნდა ამ ნაწილში ასევე ვარ ჩვენ. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშგების თანახმად ბანკებსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში 1.1 მილიარდი ლარის ღირებულების აკონალი აქვთ დაგირავებული. სულ სალომბარდე კრედიტების რაოდენობა 883.000-ს შეადგენს. ეს პირდაპირ არნიშნავს, რომ 883.000 ადამიანს აქვს სალომბარდე სესხი, რადგანაც ერთსა და იმავე პირს შესაძლოა ერთდროულად ერთზე მეტი სალომბარდე სესხი ჰქონდეთ გამოტანილი. ერთი სალომბარდე სესხის საშუალო მოცულობა 1.287 ლარს შეადგენს. სალომბარდე სესხების ყველაზე დიდი გამცემი მიკროსაფინანსო
საფინანსო ორგანიზაციები არიან, რომელთა პორტფელიც 831 მილიონ ლარში ადგენს, ხოლო მათ მიერ გაცემული შესხების რაოდენობა 646000-ია. მოქალაქეები ძვირფას ნივთებს კომერციულ ბანკებში წაგირავებენ. ბანკებში ამ კრედიტების საერთო მოცულობა 315 მილიონი ლარია, რაც 227000 ერთეული შესხის საერთო ღირებულება. რაც შეეხება ამ შესხების ვადაგადაცილების მაჩვენებელს, ლომბარდებში საყურადღებო კატეგორიას 36 მილიონი ლარის შესხები განეკუთვნება, რაც პორტფელის 4.3%-ია, ხოლო ბანკებში ვადაგადაცილებულია სალომბარდო შესხების 1.6%. ეროვნული ბანკის თანახმად, ბანკებში სალომბარდო კრედიტების საპროცენტო განაკვეთი 19.4%-ია, ხოლო მისუებში 22-25%-ის ფარგლებში მერყეობს. 2024 წლის იანვრის მდგომარეობით საქართველოში უცხო ქვეყნის მოქალაქეებს 510 მილიონი ლარის იპოთეკური შესხი აქვთ აღებული, ხოლო კრედიტების რაოდენობა 3800-ია. საქართველოში მოქმედ ბანკებს სულ 10.9 მილიარდი ლარის ღირებულების იპოთეკური შესხები აქვთ გაცემული. განსხვავებულია უცხოეთის მოქალაქეთა და საქართველოს მოქალაქეთა იპოთეკური დაკრედიტების სავალუტო პოზიციაც. თუკი საქართველოს მოქალაქეთა იპოთეკები 61% ეროვნულ ვალუტაშია ნომინირებული, უცხოეთის რეზიდენტი